საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2510 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 170045 ლარს და ეს სოლიდური თანხა ელოდება თავის იღბლიან მფლობელს და ამისათვის კი მე უნდა ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი 2510. 3 2 და 1. წარმატებები ყველას, ნახოთ ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მოვგებიანი, თუმცა ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, კვლავ მინდა შეგახსენებთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს. მაშ ასე ვნახოთ როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას. პირველი ბურთი გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 12. ესე დავიწყეთ დღევანდელი გათამაშება. იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი, ძალიან მაინტერესებს და ამასობაში მეორე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 24. 12 და 24. ორი რიცხვი უკვე ცნობილია და ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამთხვევის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული და ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 9. კიდევ ერთხელ გადავიმეორებ, 12, 24, 9, მეოთხე ბურთის ჯერია და ეს არის 10. მაშ ასე 12, 24, 9 და 10. ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. მაშ ასე ბოლო ბურთიც გამოჩნდა და ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 14. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 12, შემდეგ 24, 9, 10 და 14. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2510 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, კვლავ მინდა შეგახსენებთ, რომ 5.35 ოქროს ბურთის ბილეთის საფასური მხოლოდ და მხოლოდ ერთი ლარია. თქვენ ამ ერთი ლარით შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ, შეგიძლიათ აიხდინოთ თქვენი სურვილები და ოცნებები და ახლა კი დაველოდოთ ჩვენს შედეგებს და ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი გათამაშება ყველაზე იღბლიანი. მაშ ასე შედეგებიც ეკრანზეა და გათამაშდა მეორე საპრიზო კატეგორია 7556 ლარი. ნამდვილად იღბლიანი დღე აღმოჩნდა ვიღაცისთვის. დღევანდელი 2510 ტირაჟი ვულოცავ ჩვენს იღბლიან მაყურებელს, ძალიან მიხარია. მშვენიერი გათამაშება გამოგვივიდა და სულ მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 658-ს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.